Ustrel loves Mr. Tree, all loveless, the Maravis don't win someday. Amin. Iste aut gam gretit. Sigudirita, sigudirisa. Ce mi vor spune bine, Eclesia și dau de odit, dar șemdec orjonic se și agroves, e cartuele și dar o să mă gaihes și să-ți la vida, mama ce mă organize băgacheta de iqida sahli. Da ik moatsqo eklesia. Ekhla im eklesiis kedelze atseria, rom es tazari da arsebulia Georgi da Natalia Shirvashvilebis mier. 1923 წელს Georgi Ghudushauri და Natalia Kobaidze სოფელ სიონში ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში სამუდამოდ დაუკავშირებენ ერთმანეთს ბედს. ჯვრისწერის საიდუმლოს მამა გიორგი მალანია აღასრულებს. მეფე დედოფალი, ასე უწოდებენ ჯვარდაწერილთ. ეს არის ახლად შეუღლებულთათვის ერთი ორი დღით მინიჭებული სახელწოდება. საერთოდ ოჯახში მამა უნდა მეფობდეს და დედა დედოფლობდეს. 1923 წლის 4 იანვარს გიორგი და ნატალია შიოლაშვილების ოჯახში დაიბადება ვაჟი. ახალშობილ ყრმას მეფე ერეკლეს პატივსაცემად ირაკლის დაარქმევენ. მახსენდება ის, რომ სკოლაში დავდიოდი და სკოლა არ მიყვარდა. მასწავლებლები არ მიყვარდა და მეც არ უყვარდი მასწავლებლებს. არ ვიცი რატო. Ერთი შემთხვევა იყო სკოლაში მეორე თუ მესამე კლასში ვიყავი და მივრბოდი კიბეზე. ძალიან ესეთი მოუსვენარი ბავშვი ვიყავი და აი ამ სერბილში დაეჯახე მასწავლებელს. მე მქონდა დიდი ჩანთა. უნდოდა წაერთვა ჩემთვის ეს ჩანთა წიგნებთან ერთად. ვერაფრით ვერ სამართვა და მერე შემოიდა იქ კლასში სხვა მასწავლებელი და ეხლა ის მომისია და ის მეჯაჭგურებოდა. ვერც იმან წამართა. შემდეგ წერს წერილს ჩემ მშობლებს. თხოვთ, მოხვიდეთ სკოლაში, რათა გადავწყვიტოთ თქვენი შვილის ბედი. მე ვარ მეორე თუ მესამე კლასის მოწაფე. ხოდა ამან ისე იმოქმედა ჩემზე ბედი წყდება მეთქი. ეს ბავშვისთვის ისეთი ტრავმა იყო, რომ აი ეხლაც რომ მახსენდება ის, აი პირდაპირ ცუდად ვხვდები. ჩემი ოჯახი იყო მორწმუნე. მშობლები ბავშვობიდანვე გვინერგავდნენ ღვთის სიყვარულს. სახლში მუდამ ჰქონდა ხატები, აუცილებლად ენთო კანდელი. ყოველ შაბათ კვირას ეკლესიაში დავდიოდით.
ჯერ კიდევ მაშინ, როცა ირაკლი და მისი ბიძაშვილი რაფიელი პატარები ყოფილან. გიორგი შეულაშვილს უწინასწარ მეტყველია. ამ ორიდან ერთ-ერთი საქართველოს პატრიარქი იქნებაო. ჩვენ ვიყავით ბავშვები და ჩვენ მაინც და მაინც სერიოზულად მივიხედეთ. ვიტყოვა ბოთლი და თაღალდი და იმასე დასწერა და იქ აშენებდნენ რაღაც კედელს და იმაში ჩადო. მე ვიყავი ერთი ალბათ 10 წლის, ის 9 წლის, 8 წლის. Да че се гагвецина да ме арапери майца да майца армесмо да календарши китхуловди калистрате бзандебо да калистрате черти сахелиц уцнаурия цота у да катали срулия сахартвелос католикос патриархи გვარია სახელი, რომელი გვარია, რომელი სახელი. შესაძლოა იმიტომ, რომ მე წარმოშობით მთისკაცი ვარ. ყველაფერს მირჩევნია მთის პეიზაჟი. ყველაზე თვალწარმტაცი სანახაობა ჩემთვის არის გერგეთის წმინდა სამებაში ასვლისას მთის ყვავილებით მოფენილი ფერდობის ხილვა. ბავშვობიდან მიყვარდა ბუნება. აქ მუდამ ხედავდი ღვთის ხელს. ამიტომაც მიყვარდა ყველაფერი, რაც ბუნებაში, განსაკუთრებით კი ცხოველები. უპატრონო ლექს თუ ვიპოვიდი სადმე, მაშინვე სახლში მიმყავდა. ამის ნებას კი უფროსები ზოგჯერ არ მაძლევდნენ. და მახსოვს ამის გამო როგორ ვტიროდი. ყველასათვის რთული იყო მთაში ცხოვრება. მძიმე და ხიფათით სავსე. ხალხის დარბევა და გადაცება ჩვეულებრივი ამბავი იყო. განსაცდელს ვერც შიოლაშვილების ოჯახი გადაურჩა. ცხენები მიჰყავდა მამა ჩემს და ჩემს პაპას, დედის მამას. და ამ დროს ჩეჩნებმა დააკავეს ეს ორივე, ჩამოართვეს მთელი ბარგი, ყველაფერი და ცხენებიც ჩამოართვეს და წაიყვანეს წყეში, იქ უნდა დახვრეტა. ჩაყენეს ორმოში, სადაც ადამიანის გვამები იყო. და მამაჩემს უთქვამს, რომ ჩვენ ლიდრები ვართ და ჩვენ მოვიტანთ გამოსასყიდ. და მერე დაიწყეს მსჯელობა. მამაჩემმა იცოდა ქრისტური, ქრისტების ენა. და მსჯელობდნენ იმაზე, რომ გაუშვან თუ არ გაუშვან. და მერე გადაწყვიტეს, რომ უფროსი გაუშვათ, ესე იგი ჩემი პაპა. და მოიტანონ ფულიო.